ცხოვრებაში ყოველას ჩვენი ბილიკი გვაქვს გასავლელი. ზოგს მწვანეველი და ყვავილებით მოფენილი მდელო, ზოგს კი დაკლაკნილი, ხრეშიანი და აღმართებით სავსე გზა. ზოგჯერ რთულია გზის გაკაფვა, თითქოს ფეხებით თავისით აგრძელებენ გზას, მიდიან და შენც მიჰყვები ინერციას. ჯერა რომ ყველაფერი ზოგადად უკეთესობისთვის ხდება და მე ალბათ ეს გზა უნდა გამევლო, რომ აქამდე მოსულიყავი. მუსიკა იყო ის, რამაც აქამდე მომიყვანა და რამაც ვფიქრობ, რომ გადამარჩინა. 20 წლის ასაკში ჯერ კიდევ დედობას რომ უნდა იაზრებდეს ადამიანი, მოუწია ისეთ დიაგნოზთან შეჯახება, როგორიცაა ცერებრალური დამბლა და თანდაყოლილი გულის მანკი. შვილის შემთხვევაში ძალიან რთულ დაავადებებთან მაქვს შეხება და თითქოს მეც მათთან ერთად ახლიდან დავიბადე, მათთან ერთად ვისწავლე, როგორ უნდა ყოფილიყავი ძლიერი ქალი, ძლიერი დედა, რომ მაცხოვრებაში არ ყოფილიყო რაიმე სახის დაბრკოლება და მაქსიმალურად მარტივად გადაელახათ ის პრობლემები, რასანაც გვიწევდა ჩვენ ერთად ბრძოლა. სამწუხაროდ ამით ძალიან ბევრმა ადამიანმა ცუდად ისარგებლა. მე მჭირდებოდა სამსახური, რადგან ძალიან დიდ თანხებთან იყო დაკავშირებული კურნალობა, ორივე შემთხვევაში ძალიან ბევრი რამე სჭირდებოდათ და თითქმის ყველა შემოთავაზებას განვიხილავდი ცირე ბიუჯეტსაც და საერთოდ უხელფასოდ მუშაობასაც კი ეგრეთ წოდებულ შაბაშებზეც. ძალიან კარგად იცოდნენ ჩემი ოჯახური მდგომარეობის შესახებ, მაგრამ თითქოს იმას იყენებდნენ, რომ მე არ შემეძლო უარი მეთქვა იმ ცირე შემოსავალზეც კი, რადგან მე ძალიან მჭირდებოდა. რომ არა სიმღერა, ვფიქრობ, რომ უფრო მეტად გამიჭირდებოდა ამ ყველაფერთან ბრძოლა. ის არა რომ მხოლოდ თანხის გამო მიწევდა მუშაობა, მე როცა მივდიოდი და მღეროდი თითქოს ჩემს ტკივილს, ჩემს დარდს და ფიქრებს ვუშვებდი სიმღერაში და მეხმარებოდა, რომ რაღაც დოზით მაინც ბედნიერად მეგრძნო თავი იმით, რაც იმ მომენტში მქონდა. წლების განმავლობაში დაგროვილი ყველა დაუფასებლობა და სიტყვა, რომელსაც არ იმსახურებდა, ძალად აქცია. დაბრუნდა და თიკო მახარაძე დღეს ყველაზე მასშტაბური მუსიკალური პროექტი cover show-ის მონაწილეა. ცხოვრებაში დაცემაც გარდაუვალი ყოფილა. ვეცემით, თუმცა იმ დაცემისას ვძლიერდებით და უფრო მყარი ნაბიჯებით მივიწევთ წინ. ვდგებით და ვაგრძელებთ სიარულს. და მანამ სანამ არ დავწუნდებით, რომ ისიც მყარად დგას მიწაზე, არ ვუშვებთ ხელს. ამ დროს კი ჩვენი ოცნებები სადღაც შორს. გულის სიღრმეში ჩამალულები რჩებიან და ელოდებიან დღეს, როცა მიმალულ ყველა შესაძლებლობას მზის სხივის სხივის საშუალება ექნებათ. იმ პერიოდში, როცა ნუცა სიარული არ შეეძლო და კითხვის ნიშნის ქვეშ იდგა, საერთოდ შეძლებდა თუ არა ოდესმე სიარულს, რა თქმა უნდა ჩემთვის წარმოუდგენლად მიუღებელი იყო, რომ მე სცენაზე ყოფილიყავი და ჩემი შვილი აი ასეთ მდგომარეობაში დამეტოვებინა. მაგრამ ახლა, როცა ის მყარად დგას ფეხზე, მას შეუძლია სიარული, ძალიან წარმატებულია უკვე, ბევრი იცნობს, მთელ საქართველოს უყვარს, მე მივეცი საკუთარ თავს იმის უფლება, რომ სცენას დავბრუნებოდი. ეს ნამდვილად ვფიქრობ, რომ თავიდან დაბადება არის ჩემი, როგორც თიკო მახარაძის, ჩემი როგორც მომღერლის. მაშინ როცა რთული პერიოდის გადალახვა მომიწია ჩემ შვილებთან ერთად, მაშინაც ძლიერ ქალად დავიბადე ხელახლა და მეორე ცხოვრებაში კიდევ მომცა უფალმა შანსი, რომ
ჩემი საკუთარი ოცნება ამესრულებინა და ფიქრობ რომ მე ეს შანსი რაც შემეძლო მაქსიმალურად გამოვიყენე და მადლიერი ვარ რომ cover show-მ ამის საშუალება მომცა რომ მე ჩემი ოცნება ამეხტინა. მინდა რომ თიკოს რომელიც იმ ყველაფერს იმ დაუფასებლობას და ძალიან ცუდ მოპყრობას რომელსაც ეგუებოდა უთხრა რომ შენ მაინც შეძელი. შენ შეძელი რომ თავაწეომა გეთქვა რომ მე ამას ვიმსახურებ. მე ვარ ღირსეული მომღერალი რომელსაც შეუძლია რომ დიდ სცენაზე იდგეს. მე აქ ვარ და მე შევწელი. შეგიძლიათ რომ მიყუროთ.